სუვალკის 100 კილომეტრია მიწის ნაკვეთს ლიეტოვასა და პოლონეთს შორის აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის, რადგან ის აკავშირებს ბალტიისპირეთის ქვეყნებს ნატოს სხვა ქვეყნებთან. ქალაქ სუვალკს ჩრდილო-დასავლეთით კალინინგრადი ესაზღვრება, სამხრეთ-აღმოსავლეთით კი ბელარუსი. ზოგიერთ ანალიტიკოს მიაჩნია, რომ სწორედ ამის გამო ის შესაძლოა იდეალური სამიზნე გახდეს რუსეთის თავდასხმისთვის ნატოსთან სამხედრო კონფლიქტის შემთხვევაში. ამ ვითარებამ, რომელიც ახლა უკრაინაში აიძულა, ხალხი დაფიქრებულიყო, როგორ დაეცვა თავი, მეტი ინტერესია, არავინ აპირებს დაელოდოს, როგორ ჩამოვარდება ბომბი, ვაკვირდებით, დაფრინავენ ვერტფრენები, დადიან სამხედრო მანქანები, ჩვენ ვმუშაობთ. თუ გვაიძულებენ, მაშინ მოგვიწევს ალბათ თავის დაცვა. შეიძლება ეს არ მოხდეს, მაგრამ რაც უფრო მეტმა ადამიანმა იცის, როგორ გააკეთოს ეს, შესაძლოა მათ მენტალურად მაინც უკეთ იგრძნონ თავი, რომ ასე მარტო არ დარჩნენ. ჯობს მოემზადო არესისთვის, ვიდრე მოუმზადებელი იყო. მეორე მხრივ, ადგილობრივი პოლიტიკოსები შიშობენ, რომ მსგავსი სპეკულაციები რეგიონის უსაფრთხოებას მხოლოდ ზიანს მიაყენებს. ეს საფრთხე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მხოლოდ ჰიპოთეტურია და გვინდა, რომ ასე დარჩეს. ეს მდგომარეობა უარყოფითად აისახება ამ რეგიონში არსებულ ინვესტიციებისთვის. სამწუხაროდ, წელს ზაფხულში ტურისტები ნაკლებად იქნებიან. ჩვენ არ გვინდა პანიკა. ჩვენ ასევე ვართ პოლონეთის არმიის ნატოს მოკავშირე ჯარების მფარველობის ქვეშ, რომლებიც განლაგებული არიან სუვალსკიდან არც თუ ისე მოშორებით. შესაბამისად, კონფლიქტის შემთხვევაში ვფიქრობთ, ჩვენს არმიას მოკავშირეებთან ერთად შეუძლია ამ თავდასხმის წინააღმდეგ ექსპერტები არ გამორიცხავენ შესაძლო თავდასხმას, თუმცა ხაზს უსვამენ, რომ ამ ეტაპზე ახალი სამხედრო ოპერაცია რუსეთისთვის რთული იქნება. მრავალი წლის განმავლობაში ეს ადგილი განიხილებოდა, როგორც ყველაზე სუსტი წერტილი, როდესაც საქმე ეხება აღმოსავლეთ ფლანგს. ჩვენ არ გამორიცხავთ სხვადასხვა სცენარს, მაგრამ ვფიქრობ, რომ რუსეთისთვის ძალიან რთული იქნება ერთდროულად ორ ფრონტში ჩართვა, მით უმეტეს, როდესაც საქმე ნატოს ეხება. ამის ალბათობა მცირეა. პოლონეთის აღმოსავლეთ საზღვრებზე, რომლებიც ასევე ევროკავშირის საზღვრებიცაა, უწევთ იმ პრობლემებთან გამკლავება, რომლებიც ქვეყნის აღმოსავლელი მეზობლებიდან მოდის. გარდა უკრაინაში ომისა და მიგრაციული კრიზისის, ახლა არსებობს მათზე თავდასხმის საფრთხე, რომელიც შესაძლოა რუსეთსა და ნატოს შორის ღია ომის მიზეზი გახდეს.